სამურთალო და მეტროსთან ახლოს. ზუსტად მეტროდან 2 წუთი გვჭირდება აქ მოსასვლელად. ერთ-ერთ გამორჩეულ კომპლექსში იყიდება უძრაო ქონება, რომელიც არის 87 კვადრატული მეტრი და მდებარეობს მეხუთე სართულზე. სამზარეულო, რომელიც აღჭურვილია ყველანაირი ტექნიკით და გეტყვით იმას, რომ ბინა იყიდება ისე, რომ ყველაფერი, რასაც ხედავთ, რჩება ბინაში. ასევე ძალიან მომწონს ეს მაგიდა, რომელიც სამზარეულოს ნაწილია. სამზარეულო, ვისაც გინდათ, სრულიად იზოლირებული შეგიძლიათ გახადოთ, გაძლევთ მაგის საშუალებას ეს ბართი. აქ კი გვაქვს ესეთი მისაღები მოსასვენებელი სივრცე, რომელიც უერთდება აივანს. აქვე ჩანს აივანზე ქვევით ბავშვთა გასართობი სივრცე, სტადიონი და სხვადასხვა რეკრეაციული სივრცეები აქ. ყველაფერია, მოკლედ რა, აქ თუ იცხოვრებთ, თავისუფლად შეგიძლიათ, რომ აქვე იყოთ, რაც არ უნდა გჭირდებოდეთ. ეს გახლავთ ბავშვის ოთახი, ამ ეტაპზე ბევრი პირადი ნივთით არის აღჭურვილი. ეს კი დიდი საძინებელი ოთახი. სხვათა შორის მომწონს ძალიან ეს ფანჯარაც, რომელიც არაჩვეულებრივია ამ ოთახისთვის. ორი სველი წერტილი გვაქვს. პირველ სველ წერტილს გაჩვენებთ, ეს კი არის ამ საძინებლის დამოუკიდებელი სველი წერტილი. მექანიზმები ძირითადად ყველა არის ინტეგრირებული, ასევე ყურადღებას გავამახვილებ იმაზე, რომ ყველგან არის მალული კარი, რაც მე ინტერიერში ძალიან მიყვარს. ეს კიდევ ერთი სველი წერტილი, ლამაზი ფილა არის საკმაოდ. ეხლა კი გეტყვით, რომ ეს უძრავი ქონება იყიდება. დეტალური ინფორმაციისთვის უნდა დაგვიკავშირდეთ და არ დაგავიწყდეთ ჩვენი გვერდის გამოწერა. დროებით.